სხეული არის ყველაზე დიდი შტაბონების წყარო ჩემთვის, იმიტომ ყველაზე ლამაზია. ყველაზე ლამაზი რკინაში, სპილენცში, ხეში, ქვაში ან ბრინჯაოში ინაცვლებს. ასე თანდათან წარმოსახვაში გაჩენილი სილუეტები ლევან ბუჯიაშვილის ხელში რეალობად იქცევა და მის სახლში, მის გვერდით იდებს ბინას. 15 წლიდან ვიპოვე ჩემი თავი ამ საქმეში და მაშინ მივხვდი რომ ეს არის საქმე რომელსაც უნდა ვაკეთებდე მე მთელი ცხოვრება 90-იანი წლებია არაფერი არ არის დენიდან რომ დავიწყოთ ხელოვნება არავის არ ჭირდება ყოველ შემთხვევაში პატარა ბიჭის რომელიც იწყებს მასალებს ვიყიდულობ მაგრამ თუ რაღაცა გიყვარს მაინც იქ მიდი მიუხედავად ბევრი დაბრკოლებისა, გაჭირვებისა, უპერსპექტივობისა, იმ დონეზე მიყვარდა და ინტუიციურად უგზნობდი რომ მე გამომივა და გამომივიდა და გამომდი. ვიდოდა იყოს ირთულეებიც და ახლობლების რჩევებიც რომ ხელი უფრო სერიოზული და შემოსავლიანი საქმისთვის მოეკიდა დღეს კითხვის რომ მისი ყველაზე დიდი წარმატება თავდაჯერება რომელიც სწორედ ქანდაკება მოუტანა თავდაჯერებული იდიოტი ვარ ბავშვობიდან ძალიან ჯიუტი ვარ და აი ჩემს საქმეში მაგან ძალიან ხელი შემიწყო ზოგი დაცინვი ზოგი ხუმრობი ზოგი კეთილი რჩევით ზოგი რეალურად რო გიხსნის რომ აი არ გინდა შეეშვი არ გამოგივა რა დგინდა ძალიან ძნელია რომ მე ვინმე რამე გადამარწმუნოს ოღონდ შემიძლია ნებისმიერს მოუსმინო, მაგრამ თუ მე ესე მჯერა, იმის იქ არ არსებობს. როგორ შეიძლება რაც ყველაზე ძალიან გიყვარს, იმას უღალატო და ეს სოციუმის რჩევები გაითვალისწინო. ჩემი ცხოვრება დაალაგდა ჩემი საქმის გარშემო და ჩემი საქმე ასოცირდება პირდაპირ ჩემს სიამოვნებასთან. სწორედ უნდა იპოვო საკუთარი საქმიანობა, რასაც მე გააგრძელებ და არადროს არ მოგვეძებდა. საყვარელ საქმეს არ უღალატა და თანდათან მისი ნამუშევრებიც გაიზარდნენ. მშობლიური სახლი დატოვეს. დაიწყეს დამოუკიდებელი ცხოვრება ჯერ საქართველოში, შემდეგ კი მის ფარგლებს გარეთაც. თბილისში კი ნამდვილად იქცნენ ერთგვარ სავიზიტო ბარათად. უკვე რამდენიმე წელია რუსთაველის გამზირზე, მომცრო პიედესტალებზე, რომლებიც ადრე სარდაფების სავენტილაციო ფუნქციას ასრულებდნენ, ლევან ბუჯიაშვილის ქანდაკებები ჩამწკრივდნენ და როგორც თბილისელების, ისე ტურისტების საყვარელი ფიგურებიც გახდნენ. ეს იდეა მე შევთავაზე რომ ამაზე დავუსვათ რაღაცა პატარა ფიგურები და ძალიან მოეწონათ ნუ ფიგურები ძალიან ტიპაჟურია ჩვენ თბილისისთვის პატარებია კონტაქტურია და ძალიან შეიყვარა ხალხი აი ბავშვებს განსაკუთრებით უყვართ უცხოელებს ქართველებს ნაუც ყველაში რაღაცა ემოციას იწვევს აი ერთ-ერთი ქანდაკება აქ იდგა და ესეც მოპარულია სადღაც ერთი წლის წინ მეტად გული იმაზე წდება რომ დღეს რუსთაველის გამზირზე მისი 50 ფიგურიდან 19 უკვე მოპარულია ნაწილი კი დაზიანებული იმედი აქვს რომ დაკარგულ პერსონაჟებს ქალაქს მალე დაუბრუნებს აღადგენს და ამჯერად მაინც გამოიჩენენ დამთვალიერებლები მეც სიფრთხილეს ფიგურების მიმართ ეს კულტურა არ გვაქვს ის ჩემ ნამუშევრებსაც რო გაი ბიჩოკები აქვს მიხატულია მიჯღაბნილი რა იმის ბრალია რომ სადარბაზო ჭუჭყიანია და ოთახი დაალაგე ჩემი არ არის რა ის რა მაგის დედა სვოტი რო ჩემთვის ბედნიერება არის ჩემი საქმის კეთება ხვალინდელი დღე იმიტომ რომ ხვალინდელი დღე არ დაკავშირებული რომ ხვალ მე ისე ჩემი საქმე უნდა გავაკეთო ჩემ სივრცეში ყოფნა სადაც ჩემი ნამუშევრებია ჩემ სახელოსნოში ჩემ სახლში ჩემ სამეგობროში რასაც გინდა ვაკეთებდე ხო სულ რაღაცა სიუეტებს ვხედავ და ამ ფორმებს მე ესე ვიჭერ ჩემთან სულ ყველაფერი დარღვეულია ეს ყველაფერი გაწერილია მაგრამ ჰარმონიაში მოდის ერთმანეთთან მე ვხარჯავ დიდ ენერგიას და ამიტომაც უნდა ავიღო იქნებ ენერგია ჩემი შემოსავლის წყაროა ჩემი პირადი სიამოვნება ჰონორარია აქედან რა ვიცი ბევრი რაღაცაა და ჩემი წარდგენაა ხო ეხლა მე რო ამას არ ვაკეთებდე რა ვინ ვარ სამწუხაროა, როდესაც ადამიანმა იშრომა გააკეთა დაადგა ქუჩებში და იმისთვის რომ ადამიანებმა სიამოვნება მივიღოთ, ფოტოები გადავიღოთ, 50 ქანდაკებიდან 19 მოიპარეს და დანარჩენი დააზიანეს და როცა თქვენ ქუჩაში რუსთაველზე გაივლი და ამ მოპარულ ადგილებს ნახავთ, იქაც კი სიგარეტებია ჩამწვარი. ხო ძალიან რთულ გარემოში უწევთ ადამიანებს. ანდალიზმის შემთხვევებს. მე წინის ბუნებრივია და მოტივაცია ნაკლები გაქვს. ამა
ადამიან შეიძლება ეხა ასე მოექცე. ეს ხომ მარტო ამ ადამიანს არ ექცევი, აქ ამ ადამიანის იმაზე ეს ჩვენს კულტურობაზე მოქმედებს. შესაძლოა გარდიხარ სიამოვნება მიიღო და შენ ამტრევ და ანადგურებ ყველაფერს რაც ესთეტური და ლამაზია და შენი ქალაქის კულტურის ნაწილია. გეთანხმები გოდერძი, აბსოლუტურად. ლევანი, რა თქმა უნდა, წარმატებები. წარმატებები და დიდი მადლობა იმისთვის, რასაც აკეთებს. რა თქმა უნდა.